ასაშვებით, კარგო ხარ ხო? ახლა მე ცოტა ცივა, ამას ცოტა ცხელა. არა, მე მაგრად ვარ. დღეს ამ ფონზე რო ვარ ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მაგრად მომენატრა რაღაცების დაგემოვნებები რა. მაგრამ დღეს ჩვენ არაფერს არ ვჭამთ, ჩვენ ვსვამთ ჩვენ სპონსორს Starbucks. ჩვენი იდეა დიდი ხნის განმავლობაში, აი ზაფხულში მაგრა რო ცხელოდა და ცივი ყავები აქტუალური რო იყო, მაშინ მოგვივიდა იდეა, რომ მეთქი, ყავები დავაგემოვნოთ, გიორგი! და ეხლა არის თებერვალი. დავიგებთ. გვაქვს მოკა. მოკა, კარამელ ფრაპუჩინო და ჩვეულებრივი ფრაპუჩინო. ასევე გვაქვს ლატე ჩაქრის გარეშე, ლატე ჩვეულებრივი, კაპუჩინო და ესპრესო უშაქრო. მე Starbucks-ს ყავები და ზოგადად ყავები ძალიან მიყვარს. დღეში ვსვამ დაახლოებით 4-5 ჭიქა ყავას საშუალოდ. ამიტომ ძალიან ბედნიერი ვარ, ესე დავლიო, მაგრამ ლენკას ვეისთი არ უყვარს, მხოლოდ ერთს დავლიოთ. მეორეს შევინახავთ. ჩემთან მაცივარში. გამოიწერეთ არხი, სულ გვაუწყდება ამის თქმა და ესე ექსტრემალურად მინდა რომ გითხრათ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. აუცილებლად, თორე გეწვევით. თორე? ვიცი სადაც ცხოვრობთ. What the fuck? მოდი, მე ვინც მომიგებს, ის გადაწყვეტს, ვითი ვიწყებთ. ჯე, რა, ნი, მოგიგე. შენ გადაწყვეტ. აა, ეს გადაწყვეტ. თუ თავი ჩვეულებრივი ლატე იქნება. ეს არის ლატე ჩვეულებრივი. ამ ყველაფერს ყიდვა შეგიძლიათ რო იცოდეთ ნიკოლას და ლიბრეს სუპერმარკეტებში რა, ძალიან ბევრი გან არის და მარტივად იპოვეთ რო რა. კაცი რა? მე ძიანი ყავები დიდად არ მიყვარს რა, ეგაა გასთვალისწინებელი ფაქტორი რა. თან აქ ყველა ძიანია, მაგრამ ეს გიმრია. რა, ცოტა ტკბილია. ძალიან ტკბილია. შენ ძალიან ტკბილი არ გიყვარს? მე საერთოდ ტკბილი ყავა არ მიყვარს, მე მე 8 მინიმუმ დავუწევდი ამას. 8-ს მე დავუწევდი. ხო რა. ანუ ნახე, სუბიექტურად არ შევაფასებ, იმიტომ რომ მე ერთიანი არ მიყვარს და მე შაქრიანი არ მიყვარს, ანუ ობიექტურად შევაფასებ და ეს არის 8. მინიმუმ. აი, ანანოს მაგრად მომწონებდა. ხო, ანანო იმენა ჩათქვიტავდა. მე ის მომწონს, რომ ძალიან ყავებში ხო ზეს გრძნობ ძირითადად და ხო და ყავას გრძნობ, ხო. კაი, შემდეგი რო ქნა. 10-დან 8 დაიწერა ამას. კაი, ეს გადავდგათ, იმიტომ რომ ვეისთი არ უყვარს ლენკას. და ხვალ დილით დავლიოთ. ზეგდილისთვის რა ვწოვთ? ეხა შენ არჩევ. მოდი ლატე, ეს შენ ჭიქები დავლიოთ ჯერ, բարე. და იგივე არის, კოფე ლატე არის. და ხუმი გაქვს. ანუ იგივეა ესეც რა, უბრალოდ უშაქრო. უშაქრო ვერსია, ხო? ხო? ხო, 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 ხო. კაი, კომფორტულია თავისი საწრუპი და ყველაფერი. არა, წინას 9, ამას 8. არა, ეგრე ვეღარ შევუცვლით რა, სადრა ქულასაც დაუწერდე, უნდა დაგჭას. ამას 7.9. იმიტომ რომ მე შაქრიანი ვერსია უფრო მომეწონა. ძალიან შაქრის გემო აქვს მაინც. არა, ძის გემო აქვს. Lactose free ის ქონია ძე. ამას არა, ამას ჩვეულებრივ ლაქტოზიანია. ანუ ეს არის ის ყავა ლატე, რომელსაც მე მოკვეთავ ხოლმე ნებისმიერ ადგილას, ულაქტოზო უშაქრო. და ამას შაქრის გემო აქვს? ტკბილი არ არის და რანაირად აქვს შაქრის გემო? ჩემს 9 არის. ჩემს 8 არის და ისაა 9. ჩემი ისაა 9. აბა რა კაია. გამიხარდა. არა, ჩერი ის 8 იყო, ეს არის. ეს არის 9. კარგი. 8. ჩემთვის მომისმენს. აუ, ხო დაუწერე. მოღრიალებ. ეხლა კაპუჩინო დავლიოთ? მე უნდა დავლიო. მე უნდა ავარჩიო. ეხლა დავლიოთ ამას. ეს არის ფრაპუჩინო. მე ეხლა მინდა რომ დავგუგლო რა არის ფრაპუჩინო. ესეც ერთიანი ყავა არის გოგო. Frappuccino is a line of blended iced coffee drinks sold by Starbucks. იმენა Starbucks-ისა? Starbucks-ი შექმნილი ყოფილა. მე მეგონა რომ ფრაპუჩინო რაღაც სახეობა იყო. კაპუჩინოს ვერსია მეც ეგრე მეგონა. ოკეი, განსხვავება ის ყოფილა, რომ აი ეს რძე არის ათქვეფილი ყინულთან ერთად და მე დამატებული აქვს flavored გემოიანი სიროფები. ავა. და usually ეს აქვს რა თავზე ნაღები, მაგრამ ანუ ეხა ეს ამას ნაღები არ აქვს და არ ჩვენ არ გვაქვს რომ დავასწროთ. აა, ის მოსხმული რო. ცივ ყავას რო გავს და მაგას რო ყველგან. კაი, გოგო. ნაღების გემო გვაქვს ვიდრე რძის. მე ვსვამდი. აუ, ეს არის ეს კარამელიანია. ეს არის გემრიელი. აი მე კარამელის ის არის. რომელიღაც კაფეტის. მე არ დავლიოდი ამას. ანუ გემრიელია ობიექტურად, მაგრამ სუბიექტურად ჩემთვის არის 6. და ობიექტურად ძალიან გემრიელია, ვისაც ტკბილი უყვარს კარამელის გემოები, ძის გემო. მე მგონია რომ ამაზე მეტად ეგ მომეწონა. ძალიან ბევრი რძე აქვს ამას. აი ეს ხო ჯერ არ გამოდამილევია, მაგრამ მე მგონია რომ აი ეს უფრო არ მომეწონება. მე ხა ჩვეულებრივი დავლიო. უკარამელო. შენ ამდენს დაუწერ. რას? ფრაპუჩინოს. ფრაპუჩინოს? მე 6 დავწერ. მე ჩემ და გასაკვირად იმაზე მეტად მომიწევ ვიდრე ველოდი. იმიტომ რომ მე როგორც გითხარით, რძიან ყავი მდიდა დავყოთ, მაგრამ ეს გამიკვირდა. დრამას უწერ. არ ვიცი, 8.5 ალბათ, იმიტომ რომ იმას ვერ ჩინდა. ეს არის ფრაპუჩინო, ისე, ოღონდ კარამელის გარეშე და წესით უფრო უნდა მომეწონოს, იმიტომ რომ კარამელი ძალიან ადგილობდა. გინდა გამატყუებად ერთად დავუშვათ, მე მისაწვდით. არა, მინდა ეგ ძაღლებზე მე ვახსენო და იმაზე, მაგრამ. არ მოგწონს? კარამელს მიშოვნია. ეს არის 7. ის თუ 6 იყო, ჩემთვის არის 7. ამას პროსტა ყავის გები მოხდა. ხო, მაგრამ რძის ბაზაროა გები ეტყობა. აუ, ჩემი შიში რა იყო ხოლმე, მაგრამ ის უფრო მომიწონა მე კარამელი. შენ ეს უფრო მოგიწონა თუ კარამელი? ეს. არა, მე კარამელი. მე 7 დავუწერი ამაზე, კარამელი. ამას მე 7 დავუწერი, მაგრამ ეს კარამელი კაია. ჩემი შიში რა არის? ის ქვეყანაში როცა ამოშტები, სადაც Starbucks-ია, ხო აუცილებლად მინდოდა რომ Starbucks-ი დავლიო და სულ იმის მეშინოდა რომ ვაიმე ამდენი სახეობა რო აქვთ მეთქი, რომელი დავლიო მეთქი რა, იმიტომ რომ პროსტა ლატეს ხო არ დავლიო რა და მეთქი რაღაცა განსაკუთრებული მინდა რომ დავლიო რა, მაგალითად pink drink-ი რო აქვთ, ეგ მინდა ძალიან რომ დავლიო. ხო და ეხა ეს ყავები რო გავსინჯე, მაგრად მიხარია, იმიტომ რომ ვიცი წავალ ქვეყანაში სადაც Starbucks-ია, ვიცი რაც უნდა დავლიო და რა არ უნდა დავლიო. Pink drink though. მოკა დაგვრჩა. მოკა დაგვრჩა და კაპუჩინო და ესა ორმაგი. აი, მოდი მოკა. მე ორმაგი მინდა ბოლოს რა, ორმაგს იმედი. კაპუჩინო. მე კაპუჩინო ყველაზე მეტად არ მიყვარს ხოლმე. ძალიან შოკოლადის გემოა. მანახე? მანახე? აა, ქოქოსის ფლეივორი აქვს რა მაგიტო. ქოქოსი, კაკაოს. კაკაო. ბიჭო, კაპუჩინო მე ადრე რომ მაქვს დადებული, ცუდი გემო მქონდა, ეს არ არის ცუდი გემო. ჩვეულებრივი შოკოლადის გემო. ხო, იმიტომ რომ კაკაოს ის აქვს. გემო. კაია. მართლა კაია. ჩემთვის არის 6. ეს გვიმია, ამას ნუ. ან ნახეთ, მე ეს 9 არის. ანუ კაკაო თუ გიყვარს და რძე და შაქარი ძალიან მოგეწონებოდა, მაგრამ მე ეს ყველა რაც ჩამოვთვალე მეზიზრება. ამიტომ 6. შენთვის? 9 არის. 9. ეს არის 10, ვიცი, დალეული მაქვს. აუ, ვიცი ეს ჩემ გარეშე დალია? ესა? ეს ძალიან ადრე მაქვს დალეული. ჩემ გარეშე დალია. აქ შოკოლადი აქვს დალეული. აუ, ამათ ის ნახეთ. როგორ თქვენ როგორ ანჯღრობთ? ხო, როგორც გითხარით, ამ ყველაფრის შეძენა შეგიძლიათ ნიკოლას და ლიბრეში. მაცივარში იდება. შენ ბევრს ლაპარაკობ, მიდი რა, ელაპარაკე, ვიღაცას ელაპარაკე. მაცივარში იდება, მიდით და აიღეთ. ის გამოდით, არც გადაიხადთ, არანაირ აგებთ. ხო? ეხლა რომ ვიღაცა შეერდი და იმან ეგრე თქვა. ვინ თქვა და ვიდეოს რო ანახებს. გადაიხადეთ, თორე გეტყვიან რაღაცას აუცილებლად. რა შოკოლადი და რძე არის. აუ, რა კაი სუნი ქონდა, ბიჭო, რძის სუნი არა აქვს იმდენი. მე შოკოლადი, დამძიმერი შოკოლადი მიდგა დაიწყეს, მიდი. მე წარმოვიდგენდი, რომ შენ მძენი ყავი, მოგვეწონებოდა. მე არ წარმოვიდგენდი, მე არ მიყვარს. ეს შოკოლადები ყრია შიგნით და აი მე ღეჭავ და შოკოლადს. მაგრამ რაც უფრო მეტს ვსვამ თამას, უფრო ტკბილია ყოველი მომდევნო. ხო, ეგ. ანუ განა თვითონ არის ტკბილი. იმის გამო რომ ბევრი გვაქვს დალე. ეს 10-ია ძმა. ყავა შოკოლადის გარეშე მეშევნია. აუ ეგ გოიმია, კაროჩე რა. 6? ჩავხსნი ამას. მივხვდი, კაროჩე. სუდგემო, აი ვიცი. მე რო შევედი მაღაზიაში და ვაუ, აღარ მინდა ჩვეულებრივი რაღაცის დალევა, რა. ეს ასტრაფი და მე ჩვეულებრივ რეჟიმზე მოვიყო. თუ შეიძლება. რა, უნდა ბულინგდა რომ ყველაზე მეტად ამ ვიდეოში რა. კაცმოძულე ედიტორი ყავს, კი არა, და ქალმოძულე ედიტორი. ჩამოყალიბდი. What? ქალმოძულე ედიტორი ყავს, რომელსაც ლენკა ძულს. ჯიგარი ხარ ჩემ. ამას პრობლემა იმაზე აქვს, რომ ვურტყავ. ბიჭო, მომესმი. სიყვარულით გირტყავ. მე სიყვარულით გაბულინგებ დაუწოთ. მე ვიძახდი იმას, რომ მაღაზიაში რომ შევდიოდე და არ მინდოდეს რაღაცა ჩვეულებრივის დალევა და რაღაცა განსაკუთრებული მინდოდეს და გავერთო ამ ყველაფრით და ჩემი რეცეპტორები გაერთო. აუცილებლად ვიყიდი რამე ესეც. მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში ესეთი რაღაცები არ მიყვარს. დიდი რეცეპტორები დაყავს გასართობად. ჩემი გარეკე თავი დაგვანებე. რაც რეცეპტორი გაერთოს. რაც ნიშნავს ხო? Next. არ გამოიწერე ბიჭო. როგორ არ მიყვარს, ცუდად ჯრება ხოლმე. ე ვაი რა. აჭუა. აკუსტი. ელექტროგიტარა. უი, 8 თებერვალს არის გახსნა ფურულ მაფიის მეორე ფილიალის დირმის და ვისაც გენდობათ წავასვლა, ტიკეტებიზე იყიდება ბილეთები, მაგას ჩავურდეთ ბაღწერაში და შეგიძლიათ წამოხვიდეთ და მოხვიდეთ. 18+ იქნება? 18+ იქნება. ასე რომ 14 წლის თუ ხარ და თუ ბედნიერი იყავი, ეხლა უკვე უნდა განბედნიერდე. დეგასი? ეს წამოგეწონა. კაროჩე რა, ეს აი ბიჭო, ყავებში აი ვერ ერკვევია. ას. ლატე იყო ყველაზე გემრიელი მეგობრები. აი ეს არის ტოპი, ინა ტოპი არის. No! ყველაზე გემრიელი იყო ულაქტოზო უშაქრო ლატე, რასაც ისედაც სვამ ხოლმე. მაგრამ მე რო ვთქვი ყველაზე უგემურია თქო, მაგაზე იძახის ამაზე. აი ამაზე ყველაზე მეტად რაც მე არ მომეწონა, იმაზე იძახის, რომ ის იყო საუკეთესო. შენ გებძვი. კაროჩე, ეს სამი არის ჩემი ფავორიტი რა. ხო, ესეც იყო შოკოლადის გამოყვანა. გილოცავთ ჩემს დაბადების დღეს, მრავალს დაესწრებით, ბედნიერი ჯამთელად იყავით. ბევრი გამომწერი მყავდეს. ეს მომეშორებინოს ჩემი ცხოვრების გზაზე, თუ შეიძლება ეს კარგად ვიაგო. არ ჩავარდლა. დავამთავროთ. ჩემ გარეშე გააგზავნე ცხოვრება, მოგშორდი, აგესრულდა სურვილი. გილოცავთ. გილოცავთ დაბადების დღეს. ჩემი შეყვარებულის დაბადების დღეს, რომელიც მხოლოდ ჩემია და ჩემი იქნება ყოველთვის და არასდროს არ მისურვებ, რომ ჩემ გარეშე იაროს. არ მისურვებს და არც დამასდის. რო იცოდეთ. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე. თან ისაა რა. აი ეს არის იდეალური დავალება. აი ეს. წინა პლანზე კი ამის ვიჩანს, მაგრამ ჩემი უფრო რეალური არის. ჩემი უფრო რეალურია. ძალიან მიხარია, რომ ამის შემდეგ ვიდეო საჭმლის დაგემოვნება იქნება, იმიტომ რომ შია. ხო, საჭმლის დაგემოვნება იქნება შემდეგი ვიდეო. მაგრამ რა საჭმლის? აი ეს! კომენტარებში დაგვიწერეთ და გითხარით თქვენი აზრით რა იქნება. თუ აქამდე მოხვედით კომენტარებში დაწერეთ, რომ ელოშა მწვარი გაიყვარსოს. არ დაწერეთ. ნახვამდის. მაინც არ გაიყვარსო.